მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დღეს მე ვითამაშებ Car Parking-ს. სანამ ამ ვიდეოს ჩავწერდი, თამაში შემოვედი და ფული ოდნა ვიშოვე, მეილი შევიყვანე და რაღაცები რომ daily პრიზები მოეცა, აქ მოგზებს off-road უმშველიერეს მანქანას, CLS, coin-ებს, ძალიან კარგია და უკვე 10,000-იც მოგცა, 45,000 გვაქვს და დავირქვი სახელი, ჩვენი არხის სახელი ლუკა 123. კიდევ ძალიან დიდი მადლობა მინდათ გადაგეხადოთ, რომ წინა ვიდეოდან, რომელიც ჩემი პირველი დიდი ვიდეო იყო, ძალიან ბევრს მოგეწონა. არ მეგონა, იმიტომ რომ არ გამოვიდა კარგი ვიდეო, არაფერი არ გამოგვივიდა. ლაიქებიც მოუგროვდა, კომენტარიც აქვს და ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ 100 ნახვას გადაცდი. ხო, ბოლო ჯერ დიდ მადლობას გიხდით და დავიწყოთ. ახლა წავალ, ნუ როგორც ხედავთ ჩამოვედით, ცოტა გრაფიკებს დავუწევ, რომ არ გაგვიჭედოს. ახლა შევალ ბაზარზე, იქნებ მანქანა გავყიდოთ, ან იაფად მოგცე მანქანა, ცოტა ფული ავაგროვოთ და მაგიტო. და რომ ძალიან ბევრი ხალხია შემოსული იქ ბაზარზე, აი, კარგად არიან. დავაყენოთ გასაყიდად ჩვენი ლადა. აუ, რა მივამტელია. მოდი დავაწეროთ 100,000. ხო, მოდი აიდიან 100,000-ად და თუ არა და მერე საბოლოოდ დავაკრებ. აი ეს თუ იყიდეს. არ ყიდულობს. ეს საყენებს როგორ შეს გასაყიდა და ვნახოთ რომ ერთი სად არის? ერთი ლარი. თუ დაგვიწერს ეს რა არის? ხო, დღევანდელ ვიდეოში უნდა ვიტაქსაო, ეგ ამ მთელი ვიდეოს არსი და ავაგროვოთ მეტი ფული. ეხლა მართლა $1 რო დააწეროს მაგარი იქნება. საერთოდ თუ გაყიდა. ახლა დავწერე რომ მანქანა იდონ ჩემი და კრიმინალი უდგა რაღაც უცნაურად და იმედია იდის ხო ჩვენ მანქანას. რაღაც არ მგონია, მაგრამ მოდი ვეცადოთ რომ იმეს გავუცვლი რა. ვნახოთ. ვეცადოთ. ვიყიდეთ. ეს. და ეს საწყალი ემოუთი. არ ყიდულობს ანუ. ან თუ უნდა რამის დაწერა დაწერს ალბათ რავი. ელა ვეცდები რომ ვინმეს გავუცვალო. აგე მშველნელი ბუგატია და იქნებ გავუცვალოთ, მაგრამ რაღაც არ მგონია. არ გაცვალა და საბოლოო ფასი დავაწერე 75,000. აი მოდი იქნებ აი ამან გავგიცვალოს და ვერ უცვლი. მას შემიძლია გაცვლა და თუ გამიცვლის ვნახოთ. არ გამიცვალა. აბა ამას ხო იქნებ გამიცვალოს. გამიცვალა მანქანა როგორც იქნა იმ BMW. აი ეს BMW. ნუ ჯერ ძალიან მახინჯია. მაგრამ იქნებ ნელ-ნელა გავალამაზოთ. ამას ეხლა მე კარგად გავალამაზებ. სპოილერს დავუდგავ, რა სპოილერი, მოდი ჯერ არ გვინდა. ფერი დავყენოთ შავი. აი ესე. ბორბლები გავაკეთოთ ესე, ეს ავუწიოთ. ესე შევცვალოთ აქ და დავაწეროთ სულ ნოლები. ესე. გამოვიდა ესეთი. მოიცა ეს ოღონდ თვალი ესე. და ეს გავაკეთოთ წითლად და ესე უფრო ლამაზია. ეხლა გვინდა სპოილერიც იყოს ესეთი წითელი, რომ უფრო მოუხდება. და ახლა წესით უნდა გაიყიდოს ეს მანქანა. ქოინები ღირს წინ კრილო და რაღაცეები, ეგ ჯერ არ გვინდა. ეს 14-ზე დავუწიოთ. ესე უფრო ლამაზი. გონი ეს ვიდეო არ შენ უკეთესი გამოდის, ესეთი უკეთეს BMW-ში გავცვალეთ, ანუ ჩვენ გავაუკეთესეთ, თორე ის საერთოდ რა იყო. ნუ კი მოუწევს ეს BMW ცოტა. აი აქეთ არიან, აი ჩვენაირი, მაგრამ ჩვენ უფრო უკეთესი ყავს. ეს ცოტა სწრაფია ჩვენსაზე, 305. ეხლა ვეცდები რომ იმეს გავუცვალო, ამასთან აზრი არა აქვს, ამასთან. აი ამას გავცვლი მაგალითად. ნახოთ, არ გაგვიცვალა შემდეგი იყოს ეს იყოს, ნახოთ აბა. არ ეს არ გაცვლა. ნახოთ თუ გაგვიცვლის ეს უფრო ღირებული მანქანაა, ჩვენისაც შევთავაზეთ, არაო. ახლა იყოს მოდი ეს არ გვინდა. აი ეს იყოს. იქნება არ მაინც გაგვიცვალა. ახლა დავიწყე ტაქსაობა იმან უარი მითხრა გასვლაზე ფერარი რომ იყო და. პირველი გამოძახება გვყავს ტაქსიზე. ცოტა მივამტვრე. პირველი დანიშნულების ადგილიც აქვეა ღვირებში. აი, ის. სად უნდა აქვეა? მშვენიერია. ერთი მისია მაქვს, რომელიც არის, რა ქვია იმას. იმეებზე, ქოინებზე, ოქროს ქოინებზე 2 კილომეტრი უნდა გავიარო ოფროად მანქანით, მაგასაც ვიყიდი თუ ფული დამჩა. და ჯერჯერობით ვიტაქსავთ. ესეც ასეთი თქმის მივედით და უკვე მივედით კიდევაც. ნახოთ რამდენს გადაგვიხდის. დიდი არაფერი. ძალიან ცოტა გადაგვიხადეს ტაქსში და მოდი შემდეგი ტაქსი დავნიშნოთ. ეს იყო სად მივიდეთ? ხო, აქვეა. რამე ვეცდები რომ კიდევ იმეს გაუცვალოს სანამ იქ მივალ. მაგალითად აი ეს იყოს, არა ეს ისე ვისა, ეს არ გამიცვლის. აი მაგალითად ეს დოჯი მშვენიერია. წავიდეთ დანიშნულების ადგილს. ვიდეო შემთხვევით გამეთიშა და აქ რო შემოვდიოდი ფული დამხვდა 9000 მშვენიერი. აგერ მივასწრო 4 წამში მივასწარი. და 4 წუთი მაქვს დრო და მგონი შორს იქნება ეს. იმედია მივასწრე. ვიღაცამ დაწერა ჩატში აქ კარ პარკინგში რომ ერთლანად გავყიდე მანქანაო და მე იქ არ ვიყავი. მე რო იქ ვარ მანქანას მილიონებად ყიდიან და მე რო მოვდივარ შუქნიან. მაქსიმალურად გაზის პედალს ვაწვევი რომ იქ მივასწრო იქ მისვლა თითქმის 3 წუთში და 10 წამში. წესით 10,000 უნდა გადამიხადონ ხო მანდ? ვახწი აქ. წესი თუ ეჭველი უნდა მივიდე ხო იქ? მივასწრო. იმედია მოვასწრებ, ცოტა დამჩა დრო. წესი უნდა მივასწრო რა. ახლა აქედან რომ მივალ სიტიში გაბრუნებას რამდენად არ ვაპირებ, იმიტომ რომ დრო დაიხარჯება და გამოვალ და თავიდანვე შევალ. დრო დაჟე დამატებითაც დამჩა, მოუტრიალდები და უკან წავალ იმდენი დრო დამჩა. აი, აგერა შესახვევში რამდენი გადაგვიხადეს? არა. თითქმის ზუსტად 2000. 2000 და მგონი ტაქსაობა არ ღირს. ერთი იდეა მომივიდა. ეხლა ამ მანქანებს ფრი დავიღებ, ანუ რეკლამით, ვინც არის აგერ დაბლა. ღილაკი როა ფრი როა წელა მან დააჭერ და უფასოდ აიღებთ მანქანას და ეხლა რავი მე ამ მანქანასა რომელი მანქანას უფასოდ ავიღებ და პატარა ბიზნეს დავატრიალე და უფასოდ გავყიდი. ერთ თუ ღირს 33000 გავყიდი 10000-ად რა, სადღაც ეგრე. პირველივე იმუშავა. პირველი ჯართი რაღაც ჟიგულივით. მოდი ამ მანქანას ისე გადავაწყობ, ვითომ დაჟანგულია და რამე. აი ესე. ბორბლები რაღაცა ესე, შუშა ქონდეს. აი ესე გავაკეთებ, ვითომ გაფუჭებული და დაჟანგულია. აი ესე აიღებთ ამას. ესე დააპატარავებთ. ესე აწევთ. აქ ესე იზავთ. ესე და გამოდის აი ესე ვითომ არის გაფუჭებული რა. ნუ იდეალურად არ ვაკეთებ, მაგრამ რაც არის. აი ესეთი დებილობა გამოვიდა, იმედია გავყიდი. ნუ კი დამჩა 9000, 50000 რა. რა, იმედია გავყიდი ამ მანქანას ცოტაა ძვირად. ეს მანქანა სულ მცირე უნდა გავყიდო 55000-ად, თან 51000-ად. რო ბიზნესის სუნი წამოვიდეს. აი 52000 და თუ იყიდია. არავინ არ იდოლებს. ეხლა ხალხს მოვატყუებ რომ ვითომ არის გათამაშება 10-დან 0-მდე დავთვლი. და უცებ დავაწერ 60000 და თუ იყიდია შემთხვევით 52000 200 არის და ვიწყებთ. დავწეროთ. გათამაშება დავწერე, მაგრამ არაო. დავწერე რომ გათამაშება მეთქი, მოდით და დავიწყოთ. 10 9 8 7 არა, 6 5 4 3 2 1. ნუ უკანო, არა, შანსი არ არის, არ იყიდია. არა, არ იყიდეს. დავწერე რო იყიდონ. აი ესეთი რამე ვქნათ. რა 52000 იყიდონ რა. იმედია გამიცვლის ამ მანქანაში. $1-ად ვიყიდი მანქანას, სამწუხაროდ მაგეროს ვიდეოს არ ვიღებდი და აი ეს უმაგრესი მანქანა რომელიც ავიღე $1-ად, აი ამაზე ვლაპარაკობდი. მომეცით მეთქი და ნუ არ დავიწერილა, მაგრამ მომცეს. ნახეთ რა მაგარი მანქანა დავილთლე $1-ად და ნახეთ რა აქვს პოლიციის ნიშანი. ეს ძალიან კარგია. რაფერი ოს თეთრი. და ნახეთ რა აქვს. აი ეს რომელიც მგონი ყველა მანქანაზე შემიძლია, ხო ეხლა ეს რო იყოს. აი ეს. და ეს შემიძლია უკვე ყველა მანქანაზე იყოს დაყენებული. დავაყენოთ ჩემით რა ესე და ეს ეხლა უკვე ნამდვილი პოლიცია. მაგარია. ეხლა ვიყიდი ამ მანქანას, ცოტა მოხოდავ და დროა რომ ცოტა ქოლნები ვიშოვო. ესეც ერთწუთიანი რეკლამა. ესეც ჩვენი კიდევ ერთი მანქანა და მოდი ბევრ მანქანას ვიყიდი. შემდეგი იყოს აი ეს, მგონი პაბედა. კიდევ ერთი მანქანა და კიდევ მინდა ეს იყოს უფრო სოლიდური მანქანა. ნახოთ, სამწუხაროდ მეტი მანქანა აღარ მოვუცი. და მეტი მანქანა აღარ მოვუცი, როგორც გითხარით, მყავს ეს ორი ძალიან კარგი მოხდული მანქანა, ეს BMW და აი ეს მანქანა. და მოდი ახლა აი ამით წავალ და მოდი ამ მანქანებს დაუნლოდს გავაკეთებ, რომ არ წაიშალოს. ამას გაკეთებული აქვს, ამასაც სულ მეტი რაღაც არის. და აი რას ვამბობდი. აი აქ მიიჩვენებს, რომ 2 კილომეტრს თუ გავლი მთიან ტერიტორიაზე მომცემს $20,000 და 10 ოქროს პულს. ქონს უფრო სწორად. და მოდი შევალ აი აქ. აი აქ ოფროადი რომ წერია. და მანდ შევეცდები რომ გავიარო 2 კილომეტრი. მხოლოდ ერთი აქვს შემოსული და მოდი ვცადოთ რომ გავუცოლოთ ეს. თუ გაცოლის კაი იქნება, უფრო სოლიდური მანქანა შემთხვევით გამეჭირა და ხო, უფრო კარგი მანქანა ის ამასთან შედარებით და თუ გაცვლის კარგი იქნება. ეხლა მე ვეცდები რომ გავიარო აი ასეთ ცუდ ადგილებში, აი ესე ნუ არ არის აქ საჭირო, მაგრამ რომ გავხალისე მაინც 2 კილომეტრი. ცოტა ხნის შემდეგ აი ესე დავდივარ, შის პერსონით გადავცვალე, უთხარი კიდევაც თუ გაცვლი მეთქი პასუხიც არ გამცა და საერთოდ არც კი გავცვლი. ესე დავდივარ ჩემთვის, ველოდები როდი შევასრულებ მისიას. აბა აქ ნახოთ. უკვე შევასრულე. ძალიან მარტივად და 20010 ქოინი ძალიან მარტივად გავიდეთ ახლა. და 29, 30000 ესე ჩავთვალოთ და 10 ქოინი გვაქვს. ძალიან კარგი. მოდი ამ ვიდეოს აი აქ დავასრულებ. მგონი კარგი ვიდეო გამოვიდა, მანქანებიც ვიშოვე, ფულიც და ქოინებიც. და ასე თუ ისე ავაგროვე და მოკლედ კარგი ვიდეო გამოვიდა იმასთან შედარებით. და აბა შემდეგ ვიდეოდე ნახვამდის.